უკვე რამდენიმე წუთია, რაც ათონელის რეზიდენციასთან სრული მობილიზება გამოაცხადა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ პირველების კამერამ უკვე გადაიღო, როგორც შეყავთ მიკროავტობუსებით სპეცდანიშნულების რაზმის თანამშრომლები სპეციალურ საპარკინგ სივრცეში. თქვენ ამავდროულად ხედავთ მიკროავტობუსებს გარე სივრცეში, ასევე ხედავთ საპატრულო პოლიციის თანამშრომლების მობილიზებას. აქ არიან ასევე კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებიც და სრული მობილიზება დღეს უკვე 4 საათიდან გამოაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და თანამშრომლების დიდი ნაწილი ახლა სწორედ მიხეილ ყაველაშვილის რეზიდენციაში არის განლაგებული. ამავდროულად თქვენ ხედავთ აქ პოლიციის მაღალჩინოსნებს, ასევე წყლის სატყორცნის 3 ავტომობილი რჩება ათონელის რეზიდენციის წინა მხარეს. ბუნებრივია, კითხვები გქონდა იმასთან დაკავშირებით, რატომ დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ ასე ადრიანად მობილიზება ამ სივრცეში. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები ამბობენ, რომ ისინი აქ არიან წესრიგის დასაცავად, თუმცა ვერ პასუხობენ კითხვას, რატომ არ ჰქონდათ ძალოვანი უწყების თანამშრომლებს გუშინ მყისერი რეაგირება იმ დროს, როდესაც აქციის მონაწილეებმა გადმოინაცვლეს ათონელის რეზიდენციის წინა მხარეს. ასევე კითხვები დაუსვით შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადების შემდეგ, მისცემენ თუ არა დღეს ეს ადამიანები აქციის მონაწილეებს იმის შესაძლებლობას, რომ ტრადიციულად შეიკრიბნენ რუსთაველის გამზირზე. მაღალჩინოსნების ნაწილი, მაგალითად ლაშა სალუქვაძე ამბობს, რომ ის ამ განცხადებას ჯერჯერობით არ გაცნობია, გაეცნობა და სწორედ ამის შემდეგ გაგვცემს ამ კითხვებზე პასუხს. მაღალჩინოსნების ნაწილი კი ამბობს, რომ დღეს მიეცემათ აქციის მონაწილეებს იმის შესაძლებლობა, რომ შეიკრიბნენ, თუმცა გუშინდელი მოვლენებიდან გამომდინარე არსებობს კიდევ საფრთხეები, შესაბამისად არ იციან ჯერჯერობით რა სახის რეაგირება ექნება შინაგან საქმეთა სამინისტროს. ბევრ ლოკაციაზე ვარ, მაგრამ მე პირადად აქ მყოფები დღეს. ალბათ ნახავთ გუშინდელი განვითარებულ მოვლენებს და შესაბამისად იგივე რომ არ მოხდეს, ისე რომ არც ერთი საპატრულო პოლიციის, კრიმინალური პოლიციის, განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომელი არ იყო წინაკართან, როცა დღეს ასე ადრიანად აქ ასეთი მობილიზება გამოაცხადეთ. რა რაოდენობასაც დღეს ხედავთ, იგივე რაოდენობა იყო გუშინაც აქ. მაშინ რატომ არ იმოქმედეს? მე ვერ ხედავთ უბრალოდ. ვერ დავინახეთ? კი, არ გინდა თუ დაგინახოთ. პოლიციის თანამშრომლებს ვერ ხედავდით? რომ მოხდა მე უკვე კი. იცავდნენ საზოგადოებრივ წესს. მე უკვე კიდე, სანამ მოხდებოდა რატომ არ იყვნენ? იყვნენ როგორ არის? სადვიდექი და ვისადიდო ჩემ ზოგადად არავინ არ იცის. თუ გჯერათ, გეუბნებით რომ აკვირავით მე. შეკრებას არავინ არ უშლის, თავიანთი აზრის გამოხატვის უფლება ყველას აქვს და არასდროს არ უშლით. უბრალოდ კანონის ჩარჩოებში უნდა მოექცნენ. თუ რა თქმა უნდა დაერღვევა კანონი, კანონის შესაბამისად ვიმოქმედებთ ჩვენ. თუ იგივე განმეორდება, ჩვენც ანალოგიურად ვიმოქმედებთ კანონის შესაბამისად. აქცია აქ არ არის, მოქალაქეები აქ არ არიან. თქვენი მობილიზება დიდია და რატომ ამას თქვენ რა იცი, დიდია, პატარა, რას ხედავ, ვაფერ უჩვეულებს. რატომ არ იყვნენ თქვენი თანამშრომლები წინა სივრცეში? აი თქვენ რა იცით, რა არის? მაშინ რეაგირება რატომ არ მოახდინეს? რაზე არ მოახდინეს რეაგირება? აქციის მონაწილეები, როდესაც მივიდნენ კარტთან, რატომ არ გქონდათ რეაგირება? სად არ გქონდა რეაგირება? ათონელის რეზიდენციასთან წინა სივრცეში. დღეს რა საპირებთ? კი, დღეს რა საპირებთ ბატონო? ეს თქვენი პირადი აზრია. ჩემი პირადი აზრებით არ გესაუბრებით აქ მე. დღეს რა საპირებთ? ეს მაინტერესებს. თქვენმა უწყებამ განცხადება გაუწევა. საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მიზნით. შესაბამისად მოქმედებთ საჭიროებიდან გამომდინარე. ძალოვანი უწყების ნიღბიანი თანამშრომლებით ახლა სავსეა მიხეილ ყაველაშვილის რეზიდენციის საპარკინგ სივრცე, ასევე მობილიზება არის უკვე გამოცხადებული გარე სივრცეში და როგორც პოლიციის მაღალჩინოსნები ამბობენ, ეს არ არის ერთადერთი ტერიტორია, სადაც ძალოვანების მობილიზება ხდება. მათი განმარტებით არის რამდენიმე ადგილი, სადაც თანამშრომლების შეკრება უკვე არის დაწყებული, თუმცა რისთვის ემზადება შინაგან საქმეთა სამინისტრო, ეს ჯერჯერობით არის უცნობი. ჩვენ მოვისმინეთ უკვე ქართული ოცნების მაღალჩინოსნების განცხადებები იმასთან დაკავშირებით, რომ დააკავებენ ყველას, ვინც რაიმე სახით კანონს გადაცდება. ამავდროულად ნახეთ უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალური განცხადება შეკრებასთან დაკავშირებით. ამასთან ერთად 2 აქცია უკვე არის დაგეგმილი, სავარაუდოდ ამას უკავშირდება ასეთი დიდი მობილიზება ძალოვანი უწყების თანამშრომლების რიგებში.